აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა სამინისტრომ ქართველი მწერლები დავით ტურაშვილი, ბესო ხვედელიძე და საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარე მაყვალა გონაშვილი პერსონა ნონ გრატად გამოაცხადა. გავრცელებული ინფორმაციით აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა სამინისტრომ 325 პირს, რომელიც აზერბაიჯანის ნებართვის გარეშე იმყოფებოდა ოკუპირებულ ტერიტორიაზე, მთიან ყარაბაღში ქვეყნის ტერიტორიაზე შესვლა აუკრძალა. აზერბაიჯანული საინფორმაციო სააგენტო ნიუს აზის ინფორმაციით უცხოეთის მოქალაქეები შავსიაში აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვრის დარღვევის და სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ უპატივცემულობის გამო მოხდნენ. მაყვალა გონაშვილის, დავით ტურაშვილის და ბესო ხვედელიძის პერსონა ნონ გრატად გამოცხადების შესახებ აზერბაიჯანულ მხარეს საქართველოს საელჩოსთვის ოფიციალურად ამდრომდე არ უცნობებია. საელჩოს პირველი მდივანი განმარტავს, რომ აზერბაიჯანის კანონმდებლობით ცენტრალური ხელისუფლების თანხმობის გარეშე აზერბაიჯანის ოკუპირებულ ტერიტორიებზე შესვლა აკრძალულია. ეს სია შეეხება იმ ქვეყნის მოქალაქეებს და იმ პირებს, რომლებიც აზერბაიჯანის ცენტრალური ხელისუფლების თანხმობის გარეშე ეწვივნენ ყარაბაღს, თია ყარაბაღს. ესე იგი, ამ სიაში არის სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქე, არიან ქართველებიც, საქართველოს მოქალაქეებიც. ჯერჯერობით ჩვენ ოფიციალური ინფორმაცია საელჩოს ამის თაობაზე აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა სამინისტროდან არ მიგვიღია. როგორც კი ჩვენ ამ ინფორმაციას ოფიციალურად მივიღებთ, ჩვენ მივაწვდით თბილისში საგარეო საქმეთა სამინისტროს. აზერბაიჯანის კონსტიტუციის თანახმად ცენტრალური ხელისუფლების თანხმობის გარეშე იგრძალება ოკუპირებულ ტერიტორიებზე გადაადგილება სხვა ქვეყნის მოქალაქეთა. ეს პიროვნებები ვერასდროს ვერ შემოვლენ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ეს ქვეყანა მათ მიიჩნევს არასასურველ, არაკეთილმოსურნე პირებად.